მოგესალმებით, მეგობრებო. გავაკეთოთ საჯარო გაშლა. ეს გაშლის იდეა მომეწოდა ჩემმა ერთ-ერთმა გოგონამ. კომენტარების სახით დამიწერა, თუ ვინც უკვე დაასრულეთ პირადი ურთიერთობა, ვინც უკვე გამოходит ტოქსიკური ურთიერთობიდან, ნახოთ ახლა როგორ განვითარდება პირადად თქვენთვის პირადის ამბები და რა სიახლეები შემოვა. ასე რომ, ეს გაშლა იქნება რა სიახლეები გავლდებათ პირად ურთიერთობაში, ასე რომ დავასათაუროთ. გვაქვს სულ 4 ვარიანტი, ეს არის პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე ვარიანტი. ინტუიციურად შეარჩიეთ თქვენთვის ერთი სასურველი ვარიანტი. შერჩევა უმჯობესია მოხდეს ისე, რომ პირველი თვალისაითაც და გულისაითაც გაგიწევთ ის ვარიანტი შეარჩიეთ და ნახოთ პასუხები. გაშლის ვადა იქნება რა დროსაც თქვენ ჩაუთქვათ, რა დროსაც თქვენ ჩაიფიქრებთ, ესე რომ ვთქვათ. შეიძლება იყოს 1 თვე, შეიძლება იყოს 1 წელი, 6 თვე, 3 თვე, რა დროც გსურთ. ნახოთ იმ შემთხვევაში როგორ განვითარდება პირადი ურთიერთობები და რა სიახლეები შემოვა თქვენ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ეს გაშლა ეხება იმ ადამიანებს, ვისაც ამ ეტაპზე არ ყავს პარტნიორი და აინტერესებს პირადის განვითარება. იმედი მაქვს, რომ შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი და მოკლედ დავიწყოთ. პირველი ვარიანტი, მოდი ზოგადი ფონი ვნახოთ, რა სიახლეები შემოდის და რა უნდა გაითვალისწინოთ. ძალიან საინტერესო არის. პირველ რიგში ფონი გვიჩვენებს იმას, რომ ურთიერთობა, რომელიც უკვე როგორც ჩანს დაასრულეთ, ძალიან ბევრი რამ ისწავლეთ და ძალიან გაიზარდეთ იმ ურთიერთობაში. თითქოს ის ურთიერთობა, რაც ესე რომ ვთქვათ, გქონდათ აქამდე, ბევრ რამეს აკეთებდით იმ ურთიერთობაში, ბევრი რაღაც გაიარეთ და პიროვნულად ძალიან გაიზარდეთ და უკვე მეტი გამოცდილებებიც გაქვთ, ესე რომ ვთქვათ, ურთიერთობების ჭრილში და თან ძალიან კარგი, ესე რომ ვთქვათ, გაკვეთილები ისწავლეთ წინა ურთიერთობიდან. ასე რომ ზოგადი ფონი ამ ურთიერთობის ჭრილში უკვე მზად ხართ იმისთვის, რომ თითქოს დაიწყოთ ახალი ურთიერთობა უკვე კარგად გამოვლით, კარგად ნასწავლ, ესე რომ ვთქვათ, სიტუაციებზე. და ეს არის ძალიან კარგი და საინტერესო ამ შემთხვევაში. რაც შეეხება სიახლეებში ნახეთ, ეს არის ორიანი თასები, რაც პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ რა დროს არ უნდა ჩაგეფიქრებინათ, იმაზე უფრო მალე ბადაზე შემოვა თქვენს შემთხვევაში ახალი ადამიანი, რომელთანაც სასიყვარულო ურთიერთობას დამყარებთ და გიქნებათ ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა. არკანზეც ნამდვილად ჩანს, ეს არის არკანი, სადაც პირადი ურთიერთობების ჭრილში არის ხოლმე გამოხატული ყველა მოკლედ ყველაზე დადებითი სიტუაციები და ამ შემთხვევაში ჩანს, რომ სიახლე პირდაპირ შემოდის ის, რომ ახალი ადამიანი შემოდის თქვენს ცხოვრებაში, რომელთანაც დამყარებთ, საკმაოდ მალე დამყარებთ, ესე რომ ვთქვათ, მინდა გითხრათ, სასიყვარულო ურთიერთობებს. რაც შეეხება რა უნდა გაითვალისწინოთ, ამ შემთხვევაში იმდენად შეიძლება მალე მოხდეს ამ ადამიანის შემოსვლა და იმდენად ესე რომ ვთქვათ, ამ დადებით ემოციებში ჩავარდეთ, რომ შეიძლება უცებ რაღაცა წარსულის უკვე მომხდარ სიტუაციები ამოწივტივდეს, ესე რომ ვთქვათ, ემოციურად თქვენთან და თქვენს შემთხვევაში. ასე რომ ის უნდა გაითვალისწინოთ, რომ ის რაც მოხდა ამ ყველაფერს საერთოდ არანაირი კავშირი არ უნდა გქონდეს იმ ახალ ურთიერთობაში, რომელსაც დაიწყებთ, ანუ იმ ახალ სიტუაციასთან, რასაც დაიწყებთ. ანუ ამ შემთხვევაში გაითვალისწინეთ ის, რომ ეს ყველაფერი რომ შემოვა ახალი ურთიერთობა თქვენთვის, ეს ყველაფერი დაიწყოთ ახალი ფურცლიდან, მშვიდად, წყნარად და ეს ყველაფერი სენტიმენტალურად, ესე რომ ვთქვათ, არ დაუკავშიროთ წარსულ ურთიერთობას, რომ და არ დაუშვათ ის წარსული, ესე რომ ვთქვათ, წარსულში დაშვებული შეცდომები. შეცდომების დაშვებას ნაკლებად ხედავ ახლა ამ გაშლიდან გამომდინარე, თუმცა უფრო მშვიდად, წყნარად უნდა მივდგეთ აი ურთიერთობას, რაც მოკლედ შემოდის თქვენ შემთხვევაში და არ აყვეთ ნეგატიურ ემოციებს. ეს იყო პირველი ვარიანტი. მინდა ვნახოთ მეორე ვარიანტი. ზოგადი ფონი, რა სიახლეები შემოდის და რა უნდა გაითვალისწინოთ.
ძალიან კარგი. ზოგადი ფონი არის სწორედ ისეთი, რომ აი თითქოს ელოდებით, რომ რაღაცა მოხდეს თქვენ პირადში, თითქოს შეიძლება გინდათ კიდევაც უკვე რომ დაიძრას რაიმე სიახლეები თქვენთან პირადი ურთიერთობების ჭრილში და მოლოდინის რეჟიმში ხართ, როდის ვინ გამოჩნდება, რა იქნება, შეიძლება ამ შემთხვევაში არსებობდეს კიდევაც უკვე ისეთი ადამიანი გამონაკლისს შემთხვევებში გულისხმობ უკვე არსებობდეს ისეთი მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში, რომელზეც ფიქრობთ ღირს თუ არა ამ ადამიანთან ურთიერთობა, ან რა და როგორ იქნებოდა მასთან რომ დაიწყოთ ურთიერთობა. თუმცა უმეტესწილად ვინც მეორე ვარიანტი აიჩეთ, ჩანს რომ ელოდებით პირადის განვითარებას და მოკლედ ადამიანის შემოსვლას, ესე რომ ვთქვათ, ანუ თითქოს აი გწყურიათ ახალი ურთიერთობა. ნახეთ, რა სიახლე შემოდის და აი აქ აშკარად ჩანს, რომ შემოდის ადამიანი თქვენს ცხოვრებაში მოულოდნელად, აი რომ არ ელოდებით სწორედ ესე შემოიჭრება ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, კი გითხარით რომ გაქვთ ამისი მოლოდინი პირველი არკანიდან გამომდინარე, თუმცა აი უცებ და ისეთ სიტუაციურად და ისეთ მდგომარეობაში მოგიწევთ ამ ადამიანის გაცნობა და ესე რომ ვთქვათ, შემოსვლა თქვენს ცხოვრებაში, უცებ რომ არ ელოდებით რა, აი ესეთი რამე წამოვიდა აქ. და ძალიან ესე რომ ვთქვათ, ჩანს რომ გამოჩნდება მოკლედ ეს ადამიანი თქვენთან, სიახლე შემოდის ის რომ ეს ადამიანი იქნება რომელსაც შეიძლება არ იცნობთ ამ ეტაპზე, რომელთანაც არ გაქვთ არანაირი ნაცნობობა და ნუ შემდგომ უკვე ჩანს პირადი ურთიერთობების განვითარება მოკლედ მასთან. რაც შეეხება რა უნდა გაითვალისწინოთ, ის უნდა გაითვალისწინოთ, რომ ეს ურთიერთობა იმდენად შეიძლება სწრაფად შემოვიდეს ეს ადამიანი, რომ ამ შემთხვევაში ჩანს ის, რომ თქვენს სწრაფი ნაბიჯები არ უნდა განახორციელოთ ურთიერთობაში. შვიდ წყნარ ემოციებს უნდა მისდიოთ. რეალურად აი ეს არის აქ რაც უნდა გაიცნოთ, სწრაფი ნაბიჯები, სწრაფი მოქმედებები, ანუ არ გინდოდეთ ურთიერთობაში, ანუ ნელა მშვიდ და წყნართ მიყავით ურთიერთობის, ესე რომ ვთქვათ, განვითარებას და არ აყვეთ უცაბად, ესე რომ ვთქვათ, ემოციებს. ძალიან დადებითი გაშლები არის, მოკლედ, პირველი და მეორე იყო ძალიან საინტერესო. აბა ნახოთ, რას გვეტყვის მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტის შემთხვევაში ჩანს ის, რომ ზოგადი ფონი არის ის, რომ უკვე თითქოს აი ზღვარზე ხართ იმის, რომ ის რაღაც წარსული ურთიერთობა, წარსული ტრაუმები, რაც მოგიტანათ ამ ურთიერთობამ, წარსული გამოცდილებები, რაც მოგიტანათ იმ თქვენმა უკვე დასრულებულმა, ისე რომ ვთქვათ, ურთიერთობამ, ამ ყველაფერს უშვებთ, ამ ყველაფრისგან უკვე აი როგორ გითხრათ, განიკურნით თითქოს და რაღაცა პატარა ბოლო წერტილი დარჩა ის, რომ უნდა გაუშვათ ეს ყველაფერი თქვენგან. შეიძლება ახლა აქ ვამბობ იმას, რომ სიტუაციურად უკვე შეიძლება ბევრი რამე გაშვებული გყავთ და აქ გვიწყობ იმას, რომ ეს და მაინც ეს წარსული ხა თქვენს გარშემო ტრიალებს, მაგრამ ემოციურად, სიტუაციურად ეს ყველაფერი უნდა გაუშვათ. აი ამ ზღვარზე ხართ, შეიძლება იყოს ბოლო წერტილი, ესე რომ ვთქვათ და ბოლო პერიოდი იყოს, როდესაც ეს ყველაფერი უნდა გაუშვათ თქვენგან. რაც შეეხება სიახლეს, ნახეთ სიახლის შემთხვევაში ჩანს ის, რომ არა ერთი, არამედ რამოდენიმე ადამიანი შემოდის თქვენს ცხოვრებაში, ანუ რამოდენიმე მამაკაცი შეიძლება გამოჩნდეს ერთდროულად, ძალიან დიდი ყურადღების ცენტრში მოხვდებით, ანუ ძალიან დიდ ყურადღებას მიიღებთ მამაკაცების მხრიდან და სიახლეები აი სწორედ ეს არის, რომ არა ერთი კონკრეტული ადამიანი კი არ გიჩანთ, არამედ რამოდენიმე ადამიანი გიჩანთ, ესე რომ ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში. რაც შეეხება ის, რა უნდა გაითვალისწინოთ, ანუ ეს რამოდენიმე ადამიანი კი შემოდის და ეს რაღაცა თითქოს აი არჩევანის წინაშეც კი შეიძლება იყოს, რომ რომელთან გავაგრძელო ურთიერთობა, რა როგორ ჯობს, თუმცა ტაროს კარტი უფრო იმას გეუბნებათ, ის უნდა გაითვალისწინოთ, რომ ამ ყველაფერს ძალიან სიღრმისეულად არ შეხედოთ. შეიძლება მესამე ვარიანტი, ვინც აიჩეთ, მიყურებთ აი ძალიან ემოციური ადამიანები, ემოციური გოგოები, უცებ პატარა რაიმე ფაქტიც კი რომ ხდება პირად ურთიერთობაში, ძალიან სერიოზულად უყურებდეთ უკვე აი რაღაცა ეს პატარა მოხდა, ძალიან თბილი ტკბილი სიტყვები მივიღე და უკვე ძალიან შორ მომავალს უგეგმავთ პირად ურთიერთობას, ესე რა ვთქვათ, ხო? და ამ შემთხვევაში ტაროს კარტი გეუბნებათ იმას, რომ გაითვალისწინეთ ის, რომ ეს ყველაფერს მიყვეთ ნელ-ნელა და უცებ რაღაცა სწრაფი განვითარებებით და ის, რომ აი ამ ყველაფერს ესეთი დაგვირგვინება ექნება, რომ აი ჩვენ ერთად ვიქნებით, უკვე წყვილად შევდგებით, ანუ ესეთი მოლოდინები არ დაუწესოთ თქვენ საკუთარ თავს, რომ მე რაღაცა სიტუაციებში იმით გაცხრებული არ დარჩეთ. მე იმას არ ვამბობ, რომ აქ ეხა ეს ურთიერთობები და ეს ადამიანები ვინ შემოდიან, რაიმე ზიანს მოგიტანთ, ეს ნუ ამ შემთხვევაში არ ჩანს, მაგრამ მაინც სიფრთხილე და მეტი ყურადღების გამოჩენა მოგიწევთ ან თქვენს თავთან, თქვენს ემოციებთან. აი ეს იყო მესამე
ვარიანტი და ვნახოთ ბოლო მეოთხე ვარიანტი რა იკვეთება, რა სიახლეები შემოდის. ზოგადი ფონი არის ის, რომ რეალურად მზაობა არის იმისა, რომ დაიწყოს ახალი ურთიერთობა. შეიძლება მეოთხე ვარიანტის შემთხვევაში, ვინც არჩიეთ ეს ვარიანტი, გარკვეულწილად უკვე ვინმეს ან გქონდეთ დაწყებული ურთიერთობა, ძალიან საწყისი პერიოდი იყოს, ან უკვე ჩანდეს ისეთი ადამიანი, ვისთანაც გარკვეულწილად ურთიერთობას აყალიბებთ. თუ არ გაქვთ მსგავსი შემთხვევა, გეტყვით ის, რომ უკვე ან მზაობა გაქვთ ამისი შინაგანად, ესე რომ ვთქვათ, ენერგეტიკულად და შემოდის კიდევაც ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, მინდა გითხრათ, სიახლეები ნამდვილად შემოდის, თუმცა არ ვიცი აქ როგორ არის იცით, რომ გამოჩნდება ახალი ადამიანიც ნამდვილად, მაგრამ რა დროც ჩაუთქვით და რა დროც მივთით, რომ ამ პერიოდში გამწეს, ამას ცოტა შეიძლება კიდევ მეტი დრო დასჭირდეს თქვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაღაცები ცოტა ესე რომ ვთქვათ დასამუშავებელი არის წარსულთან დაკავშირებით, რაღაცა გაშვებულ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ესე რომ ვთქვათ, გარკვეულ შემთხვევაში აქ იკვეთება ეს და ამასთანავე ზოგადად ის უნდა გაითვალისწინოთ, რომ ჯერ სანამ იმ ძველს არ დაასრულებთ, რაც არის დასასრულებელი ხო ურთიერთობაში ახალის დაწყება არ იქნება კარგი, მაგრამ ეს ყველა შემთხვევაში, ანუ ყველას არ გეხებათ რა, ისე რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა, ეს არის ზოგადი გაშლა, გარკვეულწილად შეიძლება გქონდეთ მზაობა, მაგრამ რაღაცა ემოციურად მაინც შეიძლება იყოთ ისე, რომ არ გქონდეთ ბოლომდე დამუშავებული წარსული საკითხი, რაც იყო თქვენს შემთხვევაში. თუმცა ის ადამიანები, ვისთანაც უკვე რაღაცა პატარა სიახლეებიც მოდის პირად ის ჭრილში და ვისაც უკვე ყავთ ისეთი ადამიანი, რომ ესე რომ ვთქვათ, მასთან წამოიწყეთ, ან იწყებთ ურთიერთობას, ამ შემთხვევაში ნამდვილად დადებითად ესე რომ ვთქვათ, განვითარდება თქვენი ურთიერთობა, ანუ შემოსულით ჩანს ეს ადამიანი და გათვალისწინებით ის უნდა გაითვალისწინეთ, რომ მიყვეთ მშვიდად წყნართ იმ პროცესებს, რაც მოდის თქვენთან. არის პატარა სირთულე, უნდა გადალახოთ, ერთად არის რაღაცა დადებითი მომენტები, უნდა გადალახოთ ერთად. მეოთხე ვარიანტის შემთხვევაში შეიძლება მიყურებთ ისეთი ადამიანები, ვისაც უკვე დაწყებული აქვს ურთიერთობა, ეს ერთი და მეორე უკვე შეიძლება ის იყოს მიყურებდეთ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ჯერ ცოტა წარსული საკითხებიც დასამუშავებელი გაქვთ. ასე რომ ეს გამოიკვეთა ამ მეოთხე ვარიანტში. ძალიან გამიხარდება თუ გამოიწერთ ჩემს YouTube გვერდს და წარმატებულ და ბედნიერ დღეს საღამოს გისურვებთ.